Არის გამრიცხული დროსთან ერთად ბაჩო ახალაიას კარგი კაცობის სხვა დეტალებიც გამოიკვეთოს. ეს განცხადება იუსტიციის მინისტრმა თეაცო ლუკიანმა გააკეთა. მისი განმარტებით ბაჩო ახალაიას თავდაპირველად ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლი წაეყენა, თუმცა ამას დაემატა მეორე ეპიზოდი, რომელიც თავისუფლების უკანონო აღკვეთას გულისხმობს. ბაჩო ახალაიას ბრალს, რომელიც თავდაპირველად იყო სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება, დაემატა მეორე ეპიზოდი, ეს გახლავთ თავისუფლების უკანონო დახვეწა. არ არის გამორიცხული, რომ დროსთან ერთად მისი კარგი კაცობის სხვადასხვა ფაქტიც გამოვლინდეს და თუ ისინი იქნება დადასტურებული მტკიცებულებებით. რა თქმა უნდა, მისი ბრალის საკითხები შეივსება სხვადასხვა ეპიზოდებით.